მოგესალმებით, მე გახლავართ მილა ბერტყავა, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მაგისტრანტი და ვაგრძელებთ ვიდეო ლექციას თემაზე იჯარა და სასოფლო სამეურნეო მიწის იჯარა. თუმცა ვიდეო ლექციის ამ მეოთხე ნაწილში საუბარი მექნება საიჯარო ურთიერთობის გაგრძელებასა და შესაბამისად შემდგომ უკვე მის შეწყვეტაზე. თუმცა თავდაპირველად ყურადღებას გავუმახვილებ საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების მოთხოვნის შესახებ. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის თანახმად მოიჯარეს შეუძლია მოსთხოვოს მიიჯარეს საიჯარო ურთიერთობის გაგრძელება ორ შემთხვევაში. პირველი ეს არის თუ მეურნეობის იჯარა მოიჯარის მეურნეობისათვის წარმოადგენს საარსებო საფუძველს და მეორე ეს არის მიწის ნაკვეთი, საიცოცხლოდ აუცილებელია მოიჯარის მეურნეობის შესანარჩუნებლად და იჯარის მოშლა, თუნდაც ეს იყოს ხელშეკრულების შესაბამისად, მოიჯარისა თუ მისი ოჯახისათვის იმდენად მტკივნეულია, რომ მას არ აქვს გამართლება თვით მოიჯარეს პატივსადები ინტერესებითაც კი. თუმცა ჯერ უნდა განსაზღვროთ, როგორც პირვიდეო ლექციის პირველ ნაწილში აღვნიშნეთ, თუ რას მოიცავს იჯარის ზოგადი დეფინიცია, რომელზედაც საუბრობს საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 581-ე მუხლი, რომლის თანახმადაც ჯარის ხელშეკრულებით მოიჯარე ვალდებულია გადასცეს მოიჯარეს განსაზღვრული ქონება დროებით სარგებლობაში და საიჯარო დროის განმავლობაში უზრუნველყოს ნაყოფის მიღების შესაძლებლობა. თუ იგი მიღებულია მეურნეობის სწორი გაძღოლის შედეგად შემოსავლის სახით. მოიჯარე მოვალეა გადაუხადოს მეიჯარეს დათქმული საიჯარო ფია. საიჯარო ფირა ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს განისაზღვროს როგორც ფულით, ასევე ნატურით, ხოლო მხარე შეუძლიათ შეთანხმდნენ საიჯარო თანხის სხვა საშუალებებზედაც. ხოლო როცა საუბარია უკვე საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების მოთხოვნის შესახებ, მაშინ მნიშვნელოვანია განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც ანუ თუ იჯარის ხელშეკრულება დადებულია განსაზღვრული ვადით და ეს ვადა აღემატება 3 წელს, მოიჯარეს ამ შემთხვევაში უფლება აქვს ანუ ვადის გასვლამდე 3 თვით ადრე მიმართოს მიიჯარეს მოთხოვნით საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების შესახებ. ეს მოთხოვნა კი აუცილებლად, რა თქმა უნდა, შესრულებული უნდა იყოს წერილობითი ფორმით. აღნიშნულ თემაზე საუბრისას ასევე საყურადღებოა ორი მომენტი, რომელიც ეხება მეურნეობის იჯარასა და მიწისნაკვეთის იჯარას. იჯარით აღებულ ქონებას შეიძლება წარმოადგენდეს მიწისნაკვეთი, მთლიანი მეურნეობა, რომელიც შეიძლება არსებობდეს საადგილმამულო, იგივე ფერმერული მეურნეობის სახით. და ეს ასევე შეიძლება იყოს ეს მიწა და მასთან დაკავშირებული ინვენტარის უკვე ცალკეული სახეები. თუმცა ამასთანაც უნდა აღვნიშნოთ, რომ აქ იგულისხმება მოწყობილობები, ტექნიკა, შენობანაგებობები და ასე შემდეგ. ხოლო საადგილმამულო მეურნეობა კი ითვლება უკვე სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთების, მასზე არსებული საცხოვრებელი და სამეურნეო ნაგებობების მოწყობილობების ერთობლიობა, რომელიც წარმოადგენს სასოფლო სამეურნეო წარმოების საფუძველს. იჯარით შეიძლება გადაცემული იყოს მიწის ნაკვეთი ან მიწის ნაკვეთი ინვენტართან ერთად, რომელიც წარმოადგენს მოიჯარის მეურნეობის ერთადერთ საფუძველს. ამდენად იგი აუცილებელია მოიჯარის მეურნეობის შესანარჩუნებლად და იჯარის ხელშეკრულების მოშლა იწვევს მოიჯარის მთლიანი მეურნეობის მოშლას. თუ მოიჯარის მეურნეობა მოწყობილია, მაშინ საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტით შეიძლება მოიშალოს მოიჯარის საადგილმამულო მეურნეობა. მაგრამ მოიჯარის მფლობელობაში არსებული სხვა ქონების საფუძველზე შენარჩუნებული შეიძლება იყოს უკვე ჩვეულებრივი მეურნეობა, რომელიც საკმარისი იქნება მოიჯარისა და უკვე მისი ოჯახის წევრთა არსებობის წყაროდ. ამდენად თუ მოიჯარის მეურნეობა წარმოადგენს მისი და მისი ოჯახის წევრთა არსებობის ძირითად საშუალებას და მეურნეობისა და უკვე მიწის ნაკვეთის იჯარის ხელშეკრულების შეწყვეტა იწვევს მოიჯარის მეურნეობის ანუ საერთოდ მოშლას. ამ დროს კი მნიშვნელოვანია ის, რომ ხდება ურთიერთობის მოშლა, გაუმართლებელი იქნება ამ დროს და იგი მოიჯარის მოთხოვნით უნდა გაგრძელდეს უკვე მეიჯარის მიერ. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ მოიჯარის აღნიშნული მოთხოვნა შეიძლება არ დაკმაყოფილდეს მხოლოდ მაშინ, თუ საიჯარო ურთიერთობის გაგრძელებით მეიჯარე და მისი ოჯახის წევრები უფრო მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ვიდრე მეიჯარე და მისი ოჯახის წევრები და ამის გამო მეიჯარესა და მისი ოჯახის წევრებს თავად აქვს სურვილი მართონ მეურნეობა და მიიღონ შემოსავალი.
ამდენად მეიჯ არის უკვე სხვა პატივსადები ინტერესი, რომელსაც მას გააჩნია, ანუ ამან შეიძლება განაპირობოს მისი უარი მოიჯარის მოთხოვნაზე საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების შესახებ, ანუ უკვე ამ შემთხვევაში იგი მხედველობაში აღარ მიიღება. სხვა ვითარება მაშინ, როცა ხდება უკვე საიჯარო ურთიერთობის დასრულება. ანუ საიჯარო ურთიერთობის დამთავრების შემდეგ მოიჯარეს უფლება საიჯარო ქონებიდან გამოყოს და მან უკვე თავის მფლობელობაში დატოვოს ის მოწყობილობა, რომელიც მან იჯარის პერიოდში შეიძინა და იჯარის აღებულ ქონებასთან ერთად იყენებდა საიჯარო მეურნეობის წარმართვისას. მეიჯარეს უფლება აქვს უარი უთხრას მოიჯარეს იჯარის პერიოდში შეძენილი ქონების ანაზღაურებაზე, თუ ამ ქონების ღირებულება მეიჯარისათვის მიუღებელია. ან ეს ქონება მისთვის წარმოადგენს აუცილებლობას. იჯარის ხელშეკრულების ვადის და საიჯარო ურთიერთობის დამთავრების შემდგომ მოიჯარემ უკვე შენობა ნაგებობები, რომელსაც იგი იყენებდა საიჯარო მეურნეობის წარმართვისათვის, მან უნდა გადასცეს თავის შემცვლელ მოიჯარეს სახელშეკრულებო პირობებით გათვალისწინებულ მდგომარეობაში. ანუ ისე, რომ მათი გამოყენების შესაძლებლობა უკვე კვლავ ჰქონდეს ახალ მეიჯარეს, რომელიც დაიკავებს უკვე ძველი მოიჯარის ადგილს და რა თქმა უნდა ის იქნება ხელშეკრულების უკვე ერთ-ერთი მხარე. საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების მოთხოვნის შემდეგ უკვე საუბარს გაგრძელებ საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტის შესახებ. ანუ შეწყვეტის შესახებ ეს იგულისხმება ვადის გასვლის გამო. საიჯარო ურთიერთობა წყდება ხელშეკრულების ვადის გასვლით. სამ წელზე მეტი ვადით დადებული ხელშეკრულება შეიძლება გაგრძელდეს გამოსასრული ვადით. ხელშეკრულების ერთ-ერთი მხარის, ანუ მოიჯარის მოთხოვნა ხელშეკრულების ვადის გაგრძელების შესახებ მეიჯარის მიერ აუცილებლად უნდა დაკმაყოფილდეს, თუ სახეზე ამ შემთხვევაში გვექნება ისეთი ვითარება, როდესაც მეურნეობის იჯარა მოიჯარის მეურნეობისათვის წარმოადგენს საარსებო საფუძველს და მიწის ნაკვეთი სასიცოცხლო დაუცილებელია მოიჯარის მეურნეობის შესანარჩუნებლად. ხოლო თუ ხელშეკრულება დადებულია სამ წელზე ნაკლები ვადით, ასეთ დროს მეიჯარის უფლება აქვს უარი თქვას ხელშეკრულების ვადის გაგრძელებაზე მიუხედავად მოიჯარის მოთხოვნის საფუძვლისა. საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების შესახებ წინადადებად დაინტერესებული მხარის მიერ უნდა გაკეთდეს ხელშეკრულების ვადის გასვლამდე სამი თვით ადრე. მეიჯარის მოთხოვნა იჯარის ვადის გაგრძელების შესახებ მოიჯარემ შეიძლება დაკმაყოფილოს მხოლოდ პირადი ინტერესებიდან გამომდინარე. ანუ წინადადება საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების შესახებ ხელშეკრულების მეორე მხარეს უნდა გაეგზავნოს წერილობითი ფორმით. ხოლო აღნიშნული წინადადების მიმღები ვალდებულია უარი, ანუ უარი ვადის გაგრძელების შესახებ უკვე წერილობით აცნობოს მეორე მხარეს. ესე იგი, როგორც ვიცით, იჯარის ხელშეკრულება ზოგადად წარმოადგენს ორმხრივ ხელშეკრულებას, ეს არის სასყიდლიანი და კონსენსუალური ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც ხდება როგორც მოძრავი, ისე უძრავი ქონების გადაცემა. უნდა აღვნიშნოთ, რომ იჯარი შეიძლება გადაეცეს მოხვარი ქონება, რომელიც გამოყენების შედეგად არ კარგავს თავის ღირებულებას. ესე იგი, აღნიშნული ხელშეკრულება შეიძლება დაიდოს უვადოდ, ანუ მხარეთა მიერ მასში არ იყოს მითითებული ხელშეკრულების მოქმედების ვადა, ამდენად მნიშვნელოვანია როგორია მდგომარეობა საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტისას. უვადო ხელშეკრულების შემთხვევაში, ანუ ეს უნდა ვიგულისხმოთ, აქ საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტა უვადო ხელშეკრულების შემთხვევაში, ანუ თუ რა ხდება ამ დროს. შესაბამისად, თუ იჯარის ვადა არ არის განსაზღვრული, მაშინ ხელშეკრულების ყოველ მხარეს შეუძლია საიჯარო წლის დაწყებიდან არაუბიანის 10 დღისა განაცხადოს მომდენო საიჯარო წლისათვის იჯარის ხელშეკრულების მოშლის თაობაზე. ხოლო ხელშეკრულება კი შეწყდება მიმდინარე საიჯარო წლის უკვე დასასრულს. მომდენო საიჯარო წლიდან ხელშეკრულება ძალას კარგავს და საიჯარო ურთიერთობა შეწყვეტილად ითვლება. ასეთ დროს ერთი მხარის მიერ ხელშეკრულების შეწყვეტის მოთხოვნის საფუძველს მეორე მხარისათვის არსებითი მნიშვნელობა უკვე აღარ აქვს და საიჯარო წლად, როგორც ვიცით, ითვლება კალენდარული წელი. თუმცა
ამ შემთხვევაში მხარეებს შეუძლიათ ხელშეკრულების თავისუფლების პრინციპიდან გამომდინარე მათ უფლება ეძლევათ შეთანხმდნენ უფრო მცირე ვადაზეც. ასეთ შემთხვევაში აუცილებელია რა თქმა უნდა ამ ყველაფრის წერილობით ფორმით გაფორმება და ამდენად საიჯარო ურთიერთობა შეიძლება მოიშალოს არა საიჯარო წლის ბონუს, არამედ საიჯარო წლის დამთავრებამდე გარკვეული დროით ადრე. და ეს შეიძლება ეს დრო შეიძლება განსაზღვრული იყოს 2 ან 3 ან უფრო მეტი თვით ადრეც. როგორც ვიცით, წერილობითი ფორმის დაუცველად დადებული ხელშეკრულება ითვლება განუსაზღვრელი ვადით დადებულად. ასეთი ტიპის ხელშეკრულების შეწყვეტა გასაშვებია მხოლოდ იჯარის პირველი წლის დამთავრების შემდეგ. ხოლო სასოფლო სამეურნეო მიწის იჯარის ხელშეკრულების შემთხვევაში თუ იგი დადებულია განუსაზღვრელი ვადით, ასეთ შემთხვევაში მიწის ვადის გაგრძელება რომელიმე მხარის პატივსადები ინტერესების გამო, რა თქმა უნდა, შეუძლებელი ხდება. ასეთ დროს, ანუ რა თქმა უნდა, არის სხვა ვითარება, ამ დროს საიჯარო ურთიერთობის შეწყვეტა უკვე დაუშვებელია. მაშინ როდესაც არის საიჯარო ურთიერთობის პირველი წელი და საიჯარო წლის დამთავრებამდე აღნიშნული ქმედების განხორციელება არ შეიძლება და იგი უნდა შეწყდეს მხოლოდ საიჯარო წლის დასასრულს, ანუ მას შემდეგ, რაც დასრულდება საიჯარო წელი, რომელიც ანუ მისი ვადა დადგენილია ხელშეკრულებით და რა თქმა უნდა ხარეთა მიერ აღნიშნული ცნობილია. ამდენად, როგორც საქართველოს სამოქალაქო კოდექსში აღნიშნული, თუ საიჯარო ურთიერთობა შეიძლება შეწყდეს კანონით დადგენილ ვადაზე ადრე, მაშინ იგი დასაშვებია საიჯარო წლის დამთავრებისათვის. ესე იგი, მნიშვნელოვანია საიჯარო ურთიერთობის დასრულების ეტაპი, რომელზეც ზემოთ ვისაუბრეთ, ანუ საიჯარო ურთიერთობის დამთავრების შემდეგ მოიჯარეს უფლება აქვს საიჯარო ქონებიდან მან გამოყოს, ესე იგი, და თავის მფლობელობაში დატოვოს ის მოწყობილობა, რომელიც მან შეიძინა იჯარის მთელი პერიოდის განმავლობაში. და იჯარით აღებულ ქონებასთან ერთად იყენებდეს საიჯარო მეურნეობის, რა თქმა უნდა, სწორად წარმართვისას, რასაც ზოგადად საიჯარო ურთიერთობები ითვალისწინებს. ხოლო მეიჯარეს უფლება აქვს უარი უთხრას მოიჯარეს იჯარის პერიოდში შეძენილი ქონების ანაზღაურებაზე. თუ ამ ქონების ღირებულება, რა თქმა უნდა, მეიჯარისათვის მიუღებელი ხდება. ესე იგი, ამ შემთხვევაში მან, ანუ მეიჯარემ უნდა გადასცეს თავის შემცვლელს, მეიჯარემ უნდა გადასცეს თავის შემცვლელ მოიჯარეს სახელშეკრულებო პირობებით გათვალისწინებული მდგომარეობაში. ეს შენობა ნაგებობები იქნება თუ სხვა სასოფლო სამეურნეო საშუალებები, ანუ ისეთ მდგომარეობაში, რომ მათი გამოყენების შესაძლებლობა კვლავ ჰქონდეს ახალ მოიჯარეს. ანუ ის ორი დებულება, როდესაც საქართველოს სამოქალაქო კოდექსი საუბრობს, რომ მოიჯარეს შეუძლია მოსთხოვოს საიჯარო ურთიერთობის გაგრძელება ორ შემთხვევაში, როდესაც მეურნეობის იჯარა მოიჯარის მეურნეობისათვის წარმოადგენს საარსებო საფუძველს და მეორე შემთხვევა, როდესაც მიწისნაკვეთი სასიცოცხლო დაუცილებელია მოიჯარის მეურნეობის შესანარჩუნებლად და იჯარის მოშლა თუნდაც ხელშეკრულების შესაბამისად ხდებოდეს, ანუ მოიჯარისა და მისი, ანუ თუ მისი ოჯახისათვის იმდენად მტკივნეულია, რომ მას არ აქვს გამართლება თვით მოიჯარის პატივსადები ინტერესებითაც კი. ანუ ამ ორი დებულების გათვალისწინება მნიშვნელოვანია იმ დროს, როდესაც ჩვენ ვსაუბრობ საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების მოთხოვნის შესახებ და შესაბამისად მის დებულებებზე, რომელსაც არეგულირებს საქართველოს სამოქალაქო კოდექსი. ასევე მნიშვნელოვანია ვითარება, როდესაც ესე იგი საუბარი ეხება უკვე იჯარასა და მიწისნაკვეთის იჯარას. იჯარით აღებულ ქონებას, როგორც ვიცით, ყველა შემთხვევაში შეიძლება წარმოადგენდეს მიწისნაკვეთი მთლიანი მეურნეობა, რომელიც შეიძლება არსებობდეს, ანუ იგი შეიძლება მოიხსენიოთ როგორც ცალკეული ინვენტარის, ანუ ინვენტარის ცალკეული სახეები, რომელშიც რა თქმა უნდა უამრავი რამი გულისხმება და რომელიც შეიძლება წარმოადგენდეს სასოფლო სამეურნეო წარმოების საფუძველს. ესე იგი, ვადა, როდესაც საუბარი არის საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების მოთხოვნის შესახებ, მნიშვნელოვანია, ანუ ის დებულება, როდესაც საუბარი, ანუ სამ წელზე მეტი ვადით დადებული ხელშეკრულება, როდესაც შეიძლება გაგრძელდეს განუსაზღვრელი ვადით
და ხელშეკრულების ერთ-ერთი მხარის მოიჯარის მოთხოვნა უკვე არის ხელშეკრულების ვადის გაგრძელება. და ამ დებულების შესახებ მეჯარის მიერ აუცილებლად დაკმაყოფილდეს, თუ სახეზე გვექნება შემთხვევა, როცა მეურნეობის იჯარა მოიჯარის მეურნეობისათვის უწარმოდგეს საარსებო საფუძველს და მიწის ნაკვეთი უკვე სასიცოცხლოდ აუცილებელი ხდება მოიჯარის მეურნეობის შესანარჩუნებლად.